ევროკავშირის რამდენიმე წევრმა ქვეყანამ საქართველოსთვის ჩაკეტილი საზღვარი უკვე გახსნა, თუმცა ანალოგიური გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობას ჯერჯერობით არ მიუღია. საგარეო საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ ამ ქვეყნებთან მუდმივ მოლაპარაკებებს აწარმოებენ. ამიტომ ჩვენ რომ ეხლა უპასუხისმგებლოდ დავდგეთ და ისე რომ არ იყოს უზრუნველყოფილი ჩვენი ქვეყნის იმ ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობა და უსაფრთხოება, რომლებიც ჩამოდიან საქართველოს, მე ის ხალხი ხო ისე უსაფრთხოდ უნდა დაბრუნდეს. ჩვენ მათ მოქალაქეებზე ზრუნავთ და ჩვენ მოქალაქეებზე ზრუნავთ. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს ხანგრძლივად, მუდმივად საქართველოს იყოს ამ უსაფრთხო ქვეყნების სიაში. დავით ზალკალიანის განმარტებით გადაწყვეტილების ტემპი უნდა იყოს ეპისიტუაციასთან თავსებადობაში, თუმცა არსებული ვითარება რეგულარული ფრენების გასაახლებლად სავსებით მისაღებად მიაჩნია ინფექციონისტ მაია ბუწაშვილს. ის ფიქრობს, რომ მსგავსი ეპისიტუაცია ქვეყანაში კიდევ დიდი ხნით შენარჩუნდება და ამ ფონზე გაუგებარია თუ რას ელოდება მთავრობა. ტურისტების შემოდინებასთან ერთად შეიძლება გაჩნდეს კერა ინფექციების და ამავდროულად მივიღოთ ეს ნაბიჯი მე ვფიქრობ მაინც უნდა გადაიდგას, იმიტომ რომ გადაიგმო აგვისტოში, სექტემბერში, ოქტომბერში, ადრე თუ გვიან სულ ჩაკეტილი ქვეყანა ვერ იქნება და ამიტომ სიტუაცია კიდევ ერთხელ ამბობ საუკეთესოა. მე ვფიქრობ პირველივისაც ალბათ მაინც უნდა გახსნილიყო მიუხედავად ამ რისკებისა, იმიტომ რომ რისკები არ იცვლება. ლოდინის მიზანია უკვე გაურკვეველი, ანუ რომ ველოდებით, რას ველოდებით რის გაუმჯობესებას. საქართველოს რეგულარული ავიამიმოსვლა 1 აგვისტომდე აქვს შეჩერებული. ამის პარალელურად საქართველოს მწვანე ქვეყნის სტატუსი მაინჭა ევროკავშირის წევრმა რამდენიმე სახელმწიფომ ნიდერლანდებმა, საფრანგეთმა, გერმანიამ. ჩვენ ქვეყანასთან საზღვრები უკვე გახსნა. ევროკავშირის სახელმწიფოები გადაწყვეტილებებს ინდივიდუალურად იღებენ და ორ კვირაში ერთხელ გადახედავენ. უცხოეთიდან საქართველოს მოქალაქეების დასაბრუნებლად ჩარტერული რეისები დაინიშნება. ბილეთის ფასი პრემიერ-მინისტრის განმარტებით 200 ევროს არ უნდა აღემატებოდეს. მისივე თქმით, ელემენტარული კონკურენციის უზრუნველსაყოფად ფრენების სხვა ავიაკომპანიებმაც უნდა განახორციელონ. ორშაბათს უნდა არსებობდეს შესაბამის საინფორმაციო რესურსებზე კონკრეტული განრიგი რეისების კონკრეტული ქალაქებიდან, როდის დაიწყება უახლოეს პერიოდში და რომელი ქალაქებიდან საქართველოს მთავრობის მიერ ემიგრანტების გამოყვანა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მისაღებ მათთვის ფასებში და კიდევ რაც აქ ძალზედ მნიშვნელოვანია, ეს არ უნდა იყოს ერთი ავიაკომპანია. ეს უნდა იყოს რამოდენიმე ავიაკომპანია და უზრუნველყავით შეიძლება აქ კონკურენციის რაღაც ელემენტარული დონე მაინც. კორონავირუსის პანდემიის გამო რეგულარული ფრენები დაახლოებით 3 თვეა შეჩერებულია. საქართველოს მოქალაქეებს სამშობლოში დაბრუნება მხოლოდ Georgian Airways-ის ჩარტერული რეისებით შეეძლოთ. აბიტურიენტებს გამოცდის წერის დროს პირბადის მოხსნის საშუალება ექნებათ. იმ შემთხვევაში, თუ ტემპერატურა 30 გრადუსზე მეტი იქნება, შესაძლებელი გახდება კონდიციონერების ჩართვაც. პრემიერ-მინისტრის განმარტებით ეს გადაწყვეტილება ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებსა და ეპიდემიოლოგებთან კონსულტაციის შემდეგ მიიღეს. აბიტურიენტიც უნდა შევიდეს პირბადით გამოცდაზე, საგამოცდო ბილეთის აღების დროს კომისიის წევრებთან და ზედამხედველებთან კონტაქტირებისას, აი მაგიდაზე დაჯდომის დროს ჩვენ უშვებთ ამ იმას, რომ აბიტურიენტს თუ არ უნდა რომ ატაროს პირბადე, მან შეუძლია მოიხსნას წერის დროს პირბადე, მაგრამ თუ დაუძახებს გარკვეული საკითხის გასარკვევად ზედამხედველს, აუცილებელია რომ ესაუბროს მას პირბადით. თუ უნდა ტუალეტში გასვლა, აუცილებელია რომ გავიდეს პირბადით და რომ დაამთავრებს და უნდა წაიღოს ნაწერი ჩასაბარებლად, აუცილებელია რომ ის იყოს პირბადით. 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები აბიტურიენტებისთვის 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება, ხოლო სამაგისტრო გამოცდები 1 აგვისტოდან 4 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება. რა სახის მუტაცია განიცადა კორონავირუსმა და რეალურად რამდენად სარწმუნოა, რომ SARS-CoV-2 მუტირების შემდეგ უფრო სწრაფად გავრცელებადი გახდა. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი ამბობს, რომ ვირუსის მუტაციის თაობაზე ამერიკელი მეცნიერების მიერ გამოქვეყნებული კვლევა საკითხის დასადგენად საკმარისი არ არის და საჭიროებს დამატებით შესწავლას. ინფექციონისტის განმარტებით კვლევა ლაბორატორიულ ექსპერიმენტულია და ჯერჯერობით არ შეიძლება იმაზე საუბარი, რამდენად რელევანტურია კვლევის შედეგები მსოფლიო ეპიდემიოლოგიურ სურათთან. რაც შეეხება ვირუსის კლინიკური მიმდინარეობის გაუარესებას, ბუწაშვილის თქმით, კვლევებიც დადგინდა, რომ ეს მუტაცია დაავადებას მეტად პროგრესირებაც არ ხდის. ეს არის ლაბორატორიული ექსპერიმენტული კვლევა, ეს არ არის, თქვათ, ეპიდემიოლოგიური ან კლინიკური კვლევა. ამიტომ სინამდვილეში, თქვათ, უკვე რეალურ ცხოვრებაში ეპიდემიოლოგიურ სურათს ეს რამდენად ცვლის. ეს არის ჯერჯერობით მოუდანო კვლევების საგანი. დაავადების პროგრესირებას, ანუ კლინიკურ მიმდინარეობას არ ამძიმებს.
აქ ლაპარაკი იმაზეა, რომ ხომ არ ხდება ამ მუტაციის შემდეგ ვირუსის უფრო სწრაფად გავრცელება, ანუ უფრო მეტად ხომ არ აინფიცირებს ადამიანებს, ანუ ამ უნარზეა ლაპარაკი და არა კლინიკური მდგომარეობის გაუარესებაზე. კვლევა 12 ივნისს ამერიკის სკრიფსის უნივერსიტეტის მკვლევართა ჯგუფის მიერ გამოქვეყნდა. მის საფუძველზე შეიძლება ითქვას, რომ განცდილი მუტაციით გაძლიერდა კორონავირუსის გადაცემის უნარი. შეგახსენებთ, რომ გუშინ პაატაიმნაძემ განაცხადა, რომ გამოქვეყნდა ახალი მონაცემები, რომლის მიხედვითაც კორონავირუსმა მუტაცია განიცადა და ის შეიძლება უფრო გადამდები იყოს, ვიდრე ჩინეთიდან პირველად გავრცელებული კორონავირუსი. დაგვიბრუნდეთ ჟანსაღი ცხოვრების სტილი, ამოწოდებით მწვრთნელების სპორტდარბაზების გახსნას ითხოვენ. გიორგი ვასაძე ერთ-ერთი მათგანია. ის გვეუბნება, რომ სფეროს წარმომადგენლები უკვე 4 თვეა შემოსავლის გარეშე, გახსნის თარიღისა და რეგულაციების დადგენის მოლოდინში არიან. 4 თვეა შემოსავლის გარეშე ვართ და ვაფშე არაფერს არ ვაკეთებთ რა. ხელფასები არ აქვს და 4 თვე არის, ანუ ყველებს ბევრს ოჯახები ყავს, პრობლემები აქვს და ვიღაც თვით გადარჩენაზე არის აქ საქმე და ზოგადად რაზე საუბრობენ, გახილვა, ისიც არ ვიცით. საერთოდ ჩატი გვაქვს, ყოველდღე ველოდებოდით მოწერას, მაგრამ დღემდე არ არის პასუხი მაგასთან დაკავშირებით, რაზე არის მსჯელობა მაინც. 5-ზე, 6-ზე, რაზე არის მსჯელობა, რამდენი კვადრატული, ზოგადად რაზე მსჯელობენ. უარი არის მხოლოდ და ის რომ განიხილავენ, სხვა არაფერი პასუხი არ არის. ჩვენ რამდენ ხანს უნდა ველოდოთ, რამდენ ხანს უნდა ვითმინოთ, ყველაფერი გაიხსნა. შესაბამისი დეპარტამენტიდან გამოუშვან ადამიანები და დასაქმდნენ და გვიყურონ. ვიცავთ თუ არა წესებს. თუ არ დავიზეთ შესაბამისად დაგვაჯარიმებენ. ამიტომ არანაირი არგუმენტი აღარ რჩება. როდის და რა რეგულაციების დაცვით შეძლებენ ფიტნეს ცენტრები მუშაობის განახლებას? ამ კითხვებით ჟანდაცვის სამინისტროს დაუკავშირდით, სადაც გვითხრეს, რომ სპორტდარბაზების გახსნის თარიღი და რეკომენდაციები კვლავ უცნობია. მთავრობის გადაწყვეტილებით 6 ივლისიდან პანდემიის პირობებში გარკვეული შეზღუდვების მოხსნა იგეგმება. გაიხსნება საკონფერენციო დარბაზები და საგამოფენო სივრცეები. საქართველოში კორონავირუსით გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 87%-ია. ბოლო 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით კორონავირუსის 8 ახალი შემთხვევა დადასტურდა. 23 პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში ინფიცირება ძირითადად შემოტანილი შემთხვევებია. გამოჯანმრთელებულების რაოდენობა უკვე 87%-ია. ამ მონაცემების გათვალისწინებით, COVID ცენტრებში დღევანდელი მონაცემებით 107 პაციენტი მკურნალობს. ამ 8 პაციენტიდან 1 გახლავთ დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტი ჩვენი. დანარჩენი 7 არის ყველა შემოტანილი. ამ 7-დან 6 არის სატვირთო ავტომანქანის მსხვილი და 1 არის ისე ჩვეულებრივი მოქალაქე შემოტანილი ქვეყნიდან. სტოპკოვის მონაცემებით საქართველოში 107 აქტიური შემთხვევაა. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა დღევანდელი ოფიციალური მონაცემებით 87-ია, გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 15. იტალია ევროკავშირის არაწევრ ქვეყნებს საზღვრებს არ გაუხსნის. ამის შესახებ გამოცემა La Repubblica წერს. ქვეყნის ჟანდაცვის მინისტრმა რობერტო სპერანძმა განაცხადა, რომ COVID-19-ით გამოწვეული ეპიდემიологია მსოფლიოში ჯერ კიდევ რთულია და იტალიელების მიერ პანდემიის გამო გაღებულმა მსხვერპლმა ტყუილად არ უნდა ჩაიაროს. ბოლდომეტრის ოფიციალური მონაცემებით იტალიაში კორონავირუსით 34788 ადამიანი გარდაიცვალა. სამთვიანი პაუზის შემდეგ ეგვიპტეში კორონავირუსის გამო ჩაკეტილი გიზას პირამიდები დამთვალიერებლებისთვის გაიხსნა. ვიზიტორებს პირამიდებში შესვლამდე დეზინფექციის გავლა მოუწევთ. ქვეყანაში 4 შაბათიდან აღდგა საერთაშორისო ფრენებიც.